ფაზე ან ნიჟარაზე რელიეფურად გამოკვეთილი ჩუქურთმა ეს კამეა მიუხედავად მისი საუკუნოვანი ისტორიისა ის აქტუალობას არც დღეს კარგავს ეს ხელოვნების ნიმუში განსაკუთრებულ ადგილს იკავებს მსოფლიო მოდის ინდუსტრიაშიც კამეას აქსესუარი Dolce & Gabbana-ს ერთ-ერთ ჩვენებაზეც ფიგურირებდა კამეას სამკაულები აქვს რიანას Kate Middleton-ს Alicia Keys და სხვა ცნობილ ადამიანებს კალის აქსესუარის გარდა კამეას დეკორაციაშიც იყენებენ კამეას ისტორია ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეოთხე საუკუნეში იწყება. ამ საიუველირო ნაწარმის სამშობლოდ ალექსანდრია ითვლება. სწორედ ალექსანდრიაშია დამზადებული ყველაზე ძველი და დიდი ზომის კამეას ნიმუშები. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პტოლემეი მეორისა და არსიონას გამოსახულებაა, რომელიც ბერძენმა ოსტატებმა სამფენიანი სარდონიქსისგან დაამზადეს. ამ კამეას სახელი კამეა გონგაზა მისი პირველი მფლობელის იტალიის ქალაქ მანტუის მმართველის ფრანჩესკო მეორე გონგაზას გამოეწოდა. კიდევ ერთი ცნობილი კამეა ჩვენი წელთაღრიცხვით 37 წლით დათარიღებული კამეა ტიბერია, რომელსაც საფრანგეთის დიდი კამეაც ეწოდება. ის ხუთფენიანი სარდონიქსისგან არის დამზადებული. საუკუნეების მანძილზე კამეას დამზადების ტექნიკა იხვეწებოდა. რენესანსის ეპოქაში კი ამ ძვირფასეულობამ განსაკუთრებული პოპულარობა მოიპოვა. იმ პერიოდში ეს უნიკალური ნაკეთობა იმდენად ძვირი ღირდა, რომ კამეას მხოლოდ დიდგვაროვნები ატარებდნენ. მე-18 საუკუნეში რუსეთის იმპერატორმა ეკატერინე მეორემ მსოფლიოში ყველაზე ძველი და ძვირფასი კამეების შეგროვება დაიწყო. ეს უნიკალური კოლექცია, რომელიც 250 მინიატურული კამეისგან შედგება, დღესაც ერმიტაჟში ინახება. კამეის დასამზადებლად იყენებენ სხვადასხვა ფერის ძვირფას და ნახევრად ძვირფას ქვებს, ასევე ნიჟარებს. კამეისთვის შესაფერის ქვად აქატი, ონიქსი, სარდონიქსი, ზურმუხტი, ძოწი და საფირონი ითვლება. ნიჟარაკი სასურველია ბზინვარე, ცისფერი და სპილოს ძვლისფერი იყოს. ოსტატები ძირითადად მოლუსკების ნიჟარებს იყენებენ. მათი მოპოვება საკმაოდ რთულია. მთავარია ნიჟარა მთელი და ლამაზი იყოს. სანამ კამეას შექმნიან, პირველ რიგში ამუშავებენ ესკიზს. შემდეგ ირჩევენ ზომას და ამოყავთ ორნამენტი. ან პორტრეტი. აუცილებელი პირობაა სწორად შეირჩეს რელიეფის სიმაღლე. ძალიან მაღალი რელიეფი აუხეშებს კამეას. დაბალი კი ფორმას უკარგავს და მედალიონს ამსგავსებს. უკვე დამუშავებულ ქვას ან ნიჟარას პოლირებას უკეთებენ. უსვამენ დაბურულ ლაქს და ხელოვნების ნიმუშიც მზადაა. ოსტატები დღეს კამეას ნებისმიერ აქსესუარსა და მინიატურულ პორტრეტებს გვთავაზობენ. ასე რომ თუ გსურთ არისტოკრატულად გამოიყურებოდეთ, აუცილებლად მოირგეთ ეს ძვირფასი აქსესუარი.